სახალხო დღესასწაული და მაღალმთიანი აჭარის უძველესი ტრადიციები ბეშუმში დღეს შუამთობას ზეიმობდნენ. ჩვენთვის თას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ძლიერი მთა ნიშნავს ძლიერ საქართველოს. 10 წელი აგვისტოს ომიდან სოლიდარობისა და მხარდაჭერის გამოსაცხადებლად თბილისში მეგობარი ქვეყნებიდან მაღალი რანგის სტუმრებს ელოდებიან. განხილვის მთავარი თემა რუსული აგრესია იქნება. ცუნამის შესახებ გაფრთხილება გაუქმებულია, თუმცა მიწისქვეშა ბიძგების შედეგად მცირე ტალღები ისევ იგრძნობა. ინდონეზიაში მომხდარმა მიწისძვრამ 7 ბალი შეადგინა. ნიკოლას მადურომ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში არა მოხდა აღლუმზე, სადაც პრეზიდენტის მტკიცებით მასზე თავდასხმა განხორციელდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, თქვენ უყურებთ მოამბეს 9 საათზე, ახალ ამბებს თამარ ფიროსმანიშვილი გაგაცნობთ. ინდონეზიაში ძლიერი მიწისძვრის შემდეგ გამოცხადებული ცუნამის შესახებ გაფრთხილება გაუქმდა. როგორც ქვეყნის საგანგებო სიტუაციების სამსახურში განაცხადეს, მიწისქვეშა ბიძგების შედეგად მცირე ზომის ტალღები წარმოიქმნა, რომელიც ინდონეზიის კუნძულებზე მყოფ მოქალაქეებს საფრთხეს არ შეუქმნის. შეგახსენებთ, რომ კუნძულ ლამბოკის სიახლოვეს 7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა, რის შემდეგაც ცუნამის შესახებ გაფრთხილება გაავრცელეს და სანაპირო ზოლიდან მოქალაქეების ევაკუაციაც განახორციელეს. ჯერჯერობით მიწისძვრის შედეგად დაშავებულების ან გრევის შესახებ ცნობები არ ვრცელდება. ეს მეორე მიწისძვრა, რომელიც ინდონეზიას დღეს დაატყდა თავს. რამდენიმე საათით ადრე მომხდარი ბიძგების სიმძლავრე 5.5 მაგნიტუდას შეადგენდა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარის შედეგად ქართველები არ დაშავებულან და საელჩოსთვის არც დახმარების თხოვნით მიუმართავთ. მოამბემ ინდონეზიაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს დაუკავშირდა. თავიდან დაიწყო ნელა, მაგრამ მე გაძლიერდა და დაახლოებით 20 წამი გაგრძელდა ასეთი ძაფრი შეგრძნება, უკვე 1 საათი გავიდა და არასოდეს არ მქონია, ახლაც კი მიბზრიალებს ყველაფერი ისეთ საშინელი რაღაც მოხდა. უცბად ვთქვა, რომ დავფრთხი, ერთი რაც გავაკეთე, კარის ქვეშ ამოვიტუზე, რომ თუ დაინგრევდა ეს კარის ჩარჩო მაინც დამიცავდა. საკვირი ის იყო, რომ უფრო გაძლიერდა, თავიდან დაიწყო შექანები და მე გაძლიერდა. დაახლოებით 1-8 წამი ისეთი ძლის სიძლიერის იყო წარმოუდგენელი იყო. მთელი ხალხი გარეთ არის გამოსული და გვეუბნებიან სასტუმროს თანამშრომლები, რომ აუცილებლად კიდე 1-20 წუთი გარეთ უნდა და მე უკვე ნებას დავხვდავე, რომ შევიდეთ შიგნით. ავღანეთში მომხდარი თავდასხმისას, რასაც ნატო-ს მხარდაჭერის მისიის სამი სამხედროს სიცოცხლე ემსხვერპლა ქართველი ჯარისკაცები არ დაშავებულან. შემთხვევის შედეგად 3 ჯარისკაცი დაიჭრა, მათ შორის 1 ამერიკელი და 2 ავღანელია გარდაცვლილი. სამხედრო მოსამსახურეები კი ჩეხეთის მოქალაქეები არიან. ამის შესახებ ინფორმაცია ნატო-ს მტკიცე მხარდაჭერის მისიაში და ჩეხეთის თავდაცვის სამინისტროშიც დაადასტურეს. შეგახსენებთ, რომ ავღანეთის აღმოსავლეთით თვითმკვლელი ტერორისტები ნატო-ს კოლონას დაესხნენ. თავს შემთხვევა ავღანეთის აღმოსავლეთ ნაწილში მდებარე პროვინცია ფარვანში მოხდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა თალიბანმა აიღო. რამდენიმე საათში თბილისის ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრი ესტუმრება, მანამდე კი ლინკევიჩუსი 2008 წლის ომის 10 წლისთავთან დაკავშირებით სოციალური ქსელით ვიდეო მიმართვას ავრცელებს. რუსეთი აგრძელებს საქართველოს სუვერენიტეტის დარღვევას, ოკუპირებული აქვს ტერიტორიის 20%. ხვალ ჩავდივარ თბილისში, რათა ქართულ ხალხს სოლიდარობა გამოვუცხადო, ამბობს ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრი. მისივე თქმით, ძალიან რთულია რუსეთის თავდასხმის შედეგად დაწყებული ომის ჭრილობების მოშუშება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. თუმცა საქართველო ამას აუცილებლად შეძლებს, რადგან მას დემოკრატიული სამყარო უჭერს მხარს. Occupied 20% of the territory. 10 წლის წინ რუსეთი თავს დაესხა სუვერენულ საქართველოს, მოახდინა მისი ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია. ომის ჭრილობების მოშუშება და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იოლი არ არის, მაგრამ საქართველო ამას შეძლებს, რადგან მას დემოკრატიული საერთაშორისო საზოგადოება მხარს უჭერს. Lietuvā თქვენს გვერდით დგას საქართველო. ხვალიდან 2 დღის განმავლობაში თბილისი პოლონეთის, ლიეტუვას და ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრებს და ასევე უკრაინის ვიცე-პრემიერს უმასპინძლებს. მაღალი რანგის სტუმრები აგვისტოს ომის 10 წლისთავთან დაკავშირებით სოლიდარობის ნიშნად ჩამოდიან. 10 წლის წინათ, როდესაც რუსული ტანკები ჯერ კიდევ თბილისისკენ იყო მომართული, საქართველოს მეგობარი ქვეყნების ლიდერები დედაქალაქის მთავარ მოედანზე იდგნენ. 5 დღიან ომს 169 სამხედროს 228 მშვიდობიანი მოქალაქის და 14 პოლიციელის სიცოცხლე
შეეწირა. ქართული სოფლები ინტენსიურად იბომბებოდა. 2008 წლის აგვისტოში გაფორმებული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება მოსკოვის მხრიდან დღემდე შეუსრულებელია. რუსეთის აგრესია და მცოცავი ოკუპაცია ამ დრომდე გრძელდება. პარტნიორების ვიზიტი საქართველოში, საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე ტრაგიკულ თარიღზე არის ძალიან ცალსახა და მკაფიო გამოხატულება იმისა, რომ ჩვენ მარტო არ ვართ იმ განსაცდელის წინაშე, რასაც განგრძობითი რუსული ოკუპაცია ქვია და აგვისტოს ომის მძიმე შედეგები ჩვენი მოსახლეობისათვის. ეს არის ძალიან მკაფიო მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტისათვის და გზავნილი რუსეთისა და დანარჩენი მსოფლიოსათვის, რომ სრულიად მიუღებელია ძალისმიერი პოლიტიკით წლების განმავლობაში მავთულხართები და ტანკებით ფაქტობრივად მეზობელი სახელმწიფოების საზღვრების შეცვლის მცდელობა, რასაც თან ახლავს 10,000-ობით ადამიანის ძალიან მძიმე ჰუმანიტარული გამოწვევა. ამიტომ ჩვენი ამოცანა გახლავთ ის, რომ პარტნიორებთან ერთად და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ვიზიტისას, გადავდგათ კიდევ უფრო აქტიური და დინამიური ნაბიჯები სამშვიდობო პოლიტიკის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მათი მხარდაჭერა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ სამშვიდობო პროცესის წახალისებისთვის, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი პირობა რეგიონში, საქართველოში და მთლიანად ევროპაში მდგრადი სტაბილურობისა და მშვიდობისათვის. ეს არის გრძელი გზა, რთული გზა, მაგრამ აუცილებელია ამ გზაზე ნაბიჯები გადაიდგას და საქართველოს მთავრობას არა მხოლოდ სურვილი, არამედ ძალიან მკაფიო გეგმა და ხედვა გააჩნია თქვენი ცით, რომ ჩვენ ახალი სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ დავამტკიცეთ. მან მიიღო ძალიან დიდი მხარდაჭერა ჩვენი პარტნიორების მხრიდან, მათ შორის იმ ქვეყნების მხრიდან, რომელთა მინისტრებიც აქ ჩამობრძანდებიან და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ მხარდაჭერის განგრძობადობა იმაში, რომ საერთო სამშვიდობო ძალისხმევამ გამოიღოს შედეგი და მომავალში ჩვენ ამ ადამიანებს აგვისტოში საქართველოში უმასპინძლოთ უკვე მავთულხართების გარეშე. დიდი შეცდომა, რომელსაც ნებათა ღელვა მოჰყვა, ასე შეაფასა კათოლიკოს პატრიარქმა გადაწყვეტილება მარიხუანას მოხმარების ლეგალიზების შესახებ. საკვირაო ქადაგებისას ილია მეორემ ხელისუფლებასა და საზოგადოებას მიმართა და მოუწოდა არ დაუშვან ეს უკანონობა. მისმა უწმიდესობამ სამების საკათედრო ტაძარში მრევლთან საუბრისას ისიც განაცხადა, რომ ეს დადგენილება მოსამართლეებმა შესაძლოა იძულებით გამოიტანეს. ნებადართული გახდა მარიხუანას მიღება. ეს არის დიდი შეცდომა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, რომელთაც გამოიტანეს ეს ნებადართვა, ნების დართვა ნარკოტიკებზე, ისინი თვითონ არ არიან თანახმანი, მაგრამ იმდენად დიდია მათზე პრესი, ზეგავლენა, რომ იზოლებული გახდნენ გამოეტანა ეს დადგენილება. ჩვენ არ უნდა დაგვევიწყდეს, რომ ნარკოტიკებს თუ დაუშვოთ, ჩვენ უნდა დაუშვოთ ვაჭრობა ნარკოტიკებით. მე მოგმართავთ ყველას, უპირველეს ყოვლისას ჩვენ ხელისუფლებას, ჩვენს ინტელიგენციას, ჩვენს ახალგაზრდობას, გავუფრთხილდეთ სამშობლოს. მაღალმთიანი აჭარის უძველესი ტრადიციები გააცოცხლეს. დღეს ბეშუმში სახალხო ზეიმზე სტუმრებს ადგილობრივი კერძებით, სიმღერები და ისტორიებით დახვდნენ. დღეიდან ერთი კვირის განმავლობაში აჭარაში შუამთობის დღესასწაულს აღნიშნავენ. საუკუნეების წინ დაარსებული ზეიმი თავისი ლეგენდებით და უჩვეულო ტრადიციებით განსაკუთრებით საინტერესო იყო უცხოელი ტურისტებისთვის, რომლებიც ბეშუმში დღეს მრავლად იყვნენ. მაღალმთიან აჭარას სტუმრობდნენ პოლიტიკოსებიც. ტრადიციული ცეკვა 95 წლის მუხამედ ირემაძემ წელს კიდევ ერთხელ შეასრულა. ანსამბლ ბერმუხას სოლისტსა და შუამთობის დღესასწაულის ერთ-ერთ მთავარ კოლორიტს წელს აუდიტორია განსაკუთრებით ხალხმრავალი ჰყავდა. ბეშუმში სპეციალურად დღესასწაულისთვის ჩასულ ათასობით სტუმარს ადგილზე ხალხური ცეკვა სიმღერით ხვდებოდნენ და ტრადიციული აჭარული კერძებითა და ღვინით უმასპინძლდებოდნენ.
ამოვედით აქ ჩამოვერეთ დეგუსტაციაზე, არ გავიწყდება ჩემი ბავშვობა, ვიხსენოთ ხალისი ზეიმით ეს დღესასწაული ჩემთვის დღესასწაულზე მეტია. ეს ჩემი ფესვებია. ჩემი წარსულია, ჩემი აწმყოა, ჩემი მომავალია. ყველას გილოცავთ, მრავალს დაესწრებით, არ მოგუშალოს ეს ტრადიცია მთელ საქართველოს და აჭარას. ზუსტად არავინ იცის, როდის იზეიმეს აჭარაში პირველად შუამთობა, რომელიც უძველესი დროიდან იღებს სათავეს. შუამთობა მთის სამუშაოების შუა პერიოდს ემთხვევა და არსებობს ვერსია, რომ ძველად ეს ერთმანეთისგან მოშორებით მყოფი ოჯახის წევრებისა და ახლობლების გაერთიანების დღე იყო. როდესაც მოიალაღეები მთაში პირუტყვს სუვლიდნენ და ზამთრის სარჩო საბადებელს ამზადებდნენ, აგვისტოს დასაწყისში მათ ბარში დარჩენილი ოჯახის წევრები სტუმრობდნენ. დღესასწაულის დაფუძნების ამ უძველეს ვერსიას დღეს ადგილობრივები ხალისით უყვებოდნენ ტურისტებს, რომლებიც ბეშუმში მრავლად იყვნენ. საქართველოში 2 კვირის წინ ჩამოვედი, ვიყავით თბილისში. მოვიარეთ სვანეთი და ბათუმი. აქ ხულოდან მოვედით ფესტივალისთვის. ძალიან ლამაზი ქვეყანაა, გემრიელი საჭმელი, ღვინო და კეთილი ხალხი. ძალიან შთამბეჭდავია ყველაფერი. ამ ხალხის ნახვაც, რომლებიც სხვადასხვა სოფლებიდან ჩამოვიდნენ ფესტივალზე. შუამთობის ტრადიციების ნაწილი უკვე მივიწყებას მიეცა. მაგალითად, ღამით კოცონის გარშემო ადგილობრივები უკვე აღარ იკრიბებიან. თუმცა გაჩნდა დღესასწაულის ახალი ელემენტებიც. სახე იცვალა შუამთობის ერთ-ერთმა მთავარმა ტრადიციამაც. იმის ნიშნად, რომ ადრე დღესასწაულზე დანიშნულ წყვილებს ლოცავდნენ, ახლა შუამთობას, ახლად დაქორწინებულ წყვილებს გადასცემენ სიმბოლურ საჩუქრებს. მეფე დედობას გადაეცა სიმბოლური საჩუქარი, კიდევ ერთხელ ულოცავ წარმატებებს უსურვებთ, ბედნიერებას და გამრავლებას. მამუკა ბახტაძე ბეშუმში სპეციალურად შუამთობისთვის ჩავიდა. მთავრობის მეთაურმა დღესასწაულის სტუმრებსა და ადგილობრივებს ჯერ მიულოცა, შემდეგ კი იმის პირობაც მისცა, რომ ბეშუმი მალე 4 სეზონიან ტურისტულ კურორტად იქცევა. ჩვენთვის მთას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ძლიერი მთა ნიშნავს ძლიერ საქართველოს, განსაკუთრებით საერთო მნიშვნელობის არის ახალი საავტომობილო გზა, რომლის მშენებლობაც დაიწყება, ეს არის ხულოზარზმა, ეს ჩვენ მოგცემს უნიკალურ შანსს, რომ მთიანი აჭარა გადავაქციოთ 4 სეზონიან კურორტად. რაც შეეხება კურორტ ბეშუმს, სამწუხაროდ კურორტ გოდედისგან განსხვავებით მას არ აქვს გენერალური განვითარების გეგმა, რა თქმა უნდა ეს ხარვეზია და ამ ხარვესაც უმოკლეს ვადაში გამოვასწორებთ. შუამთობაზე ბეშუმში სპეციალურად ჩავიდნენ ოპოზიციური პარტიების პრეზიდენტობის კანდიდატებიც, იმისთვის რომ უძველესი დღესასწაული ადგილობრივებთან და სტუმრებთან ერთად ეზეიმათ. მთელ აჭარას ულოცავ შუამთობას. წინვალე ულამაზეს შრომელი ადამიანის დღესასწაულია. იალაღებიდან, როდესაც მოერეკებოდნენ ცხვირისფარებს ან ნახიrs, აქ ხვდებოდნენ ერთმანეთს და ოჯახებიც აქ ამოდიოდნენ. ამ ულამაზესი ადგილიდან მინდა დღევანდელი ლამაზი დღე მიულოცო არა მხოლოდ ხულოს და აჭარას, არამედ მთელ საქართველოს და ვისურვო, რომ ყველა ოჯახში, თითოეულ ქართულ ოჯახში ყოფილიყოს მშვიდობა, ყოფილიყოს წინსვლა და ყოფილიყოს უფრო უკეთესი და საიმედო ხვალინდელი დღე. აქ არის ყველაზე აქტუალური პოეტის სიტყვა. ვინას თქვა თითქოს პატარა იყოს ჩემი სამშობლო დიდების ღირსი. არა ვართ პატარა, ძალიან დიდი ცივილიზაცია ვართ, ძალიან დიდი ხალხი ვართ, უჩქუიანესი, ულამაზესი, თავარი ამ სილამაზის და ჭკუის სწორად წარმართვა შევძლოთ. შუამთობა მაღალმთიან აჭარაში შემორჩენილ დღესასწაულთაგან ერთ-ერთი უძველესია და მას ტრადიციულად აგვისტოს პირველ შაბათ-კვირას აღნიშნავენ. ამკვიდრებენ ახალ და იხსენებენ ძველ ტრადიციებს, თუმცა არ იცვლება მთავარი. შუამთობა კვლავაც ოჯახების, მეგობრების და ზოგადად ადამიანების გაერთიანების სიმბოლოდ რჩება. ბეშუმიდან პრემიერ-მინისტრი ბათუმში გაემგზავრა მამუკა ბახტაძემ ცენტრალურ სტადიონზე დაწყებული სამუშაოები დაათვალიერა, სადაც ამ ეტაპზე რკინა-ბეტონის სამუშაოები მიმდინარეობს. სექტემბრიდან კი ლითონის კონსტრუქციების სამუშაოები დაიწყება, რაც სტადიონის გადახურვას მოიცავს. ამ დროისათვის ადგილზე 200 ადამიანია დასაქმებული, შემოდგომიდან კი მათი რიცხვი 250-მდე გაიზრდება. სტადიონი 20,000 მაყურებელზე იქნება გათვლილი, ხელშეკრულების მიხედვით სამუშაოები 2020 წლის სექტემბერში უნდა დასრულდეს. სატელევიზიო პარკინგი, მოგების პარკი. ბათუმში ვახორციელებთ უმნიშვნელოვანეს პროექტს სტადიონის მშენებლობას. ეს პროექტი ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ბათუმში ვუმასპინძლოთ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს. ის შენდება UEFA-ს სტანდარტით, უკვე 2020 წლის შემოდგომაზე ჩვენ გვექნება ახალი სტადიონი ბათუმში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მინდა გავემეორო, არ მხოლოდ სპორტული ღონისძიებების ჩასატარებლად, არამედ მეტი ტურისტის მოსაზიდად ქალაქში და ზოგადად აჭარაში. ეს
ესპანეთის პოლიციამ ქართველი და სომეხი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები დააკავა, როგორც ადგილობრივი მედია იუწყება, სამართალდამცველებმა ბრალდებულები მალაგასთან ახლოს მდებარე მარბელას რაიონში აიყვანეს. მათ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრობაშია დანაშაულებენ ჟურნალისტების მტკიცებით, ერთ-ერთი დაპატიმრებული ქართველი გავლენით რიგით მესამე კანონიერ ქურდად ითვლება რუსეთში. კიდევ ერთი დაკავებული კი ლიეტუვაში მცხოვრები სომხეთის მოქალაქეა. გამოძიების ინფორმაციით ისინი დაპირისპირებული დაჯგუფების წევრების მკვლელობას გეგმავდნენ. ამჟამად სამივე ბრალდებული წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. ესპანეთის პოლიციაში აცხადებენ, რომ აღნიშნული პირების დაკავება იმ სპეცოპერაციის გაგრძელებაა, რომლის ფარგლებშიც ივნისის ბოლოს 129 ადამიანი დააპატიმრეს. მათ შორის იყვნენ საქართველოს და სომხეთის მოქალაქეებიც. აღლუმი, რომელიც ვენესუელას პრეზიდენტს შეიძლებოდა სიცოცხლის ფასად დაჯდომოდა. ნიკოლას მადუროზო თავდასხმა დღეს მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. ასაფეთქებელი დრონებით თავდასხმის ორგანიზატორებზე ვენესუელაში ნადირობა გამოცხადდა. ეკონომიკურ კრიზისში მყოფი ქვეყნის ლიდერი ახალ მტრებს ეძებს. ვის სურდა უგო ჩავესის მემკვიდრის მოკლა, რატომ ჩაიშალა თავდამსხმელების გეგმა და საერთოდ იყო თუ არა ეს დაგეგმილი თავდასხმა. ლევან ახალაია მოგიყვებათ. ვენესუელის ეროვნული არმიის 91 წლის თავზე მადუროს სიტყვით გამოსვლა უეცრად შეწყდა. სახელმწიფო ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ჯერ მთავარსარდლისა და მისი მეუღლის შეშინებული სახეები, შემდეგ კი მადუროს პირადი მცველები გამოჩნდნენ. ამის შემდეგ მოსახლეობამ მოედნიდან გაქცეული ვენესუელის არმია იხილა. მთავრობამ მომხდარი მალევე განმარტა. მათი მტკიცებით ვენესუელის პრეზიდენტს ასაფეთქებელი დრონებით დაესხნენ თავს. 7 სამხედრო დაიჭრა, თუმცა ქვეყნის ლიდერი უნებლად გადარჩა. მოგვიანებით განრისხებულმა მადურომ უშიშროების საბჭო შეკრიბა და მომხდარზე პასუხისმგებლობა მეზობელ კოლუმბიას და ამერიკის შეერთებულ შტატებს დააკისრა, რასაც მთავრობის წევრები ტაშით შეხვდნენ. ფრინავი ობიექტი ჩემ თვალწინ აფეთქდა. დღეს მათ ჩემი მოკლა სცადეს. ეტვიც არ მეპარება, რომ ამის ორგანიზატორი კოლუმბიის პრეზიდენტი ხუან მანუელ სანტოსია. გამოძიებამ დაადგინა, რომ თავდასხმა ფლორიდაში მცხოვრებმა პირებმა დააფინანსეს. იმედი მაქვს, დონალდ ტრამპი მზადაა ამ ტერორისტებთან საბრძოლველად. რამდენიმე საათში კი თავდასხმაში ეჭვმიტანილი პირების დაკავების შესახებ გახდა ცნობილი. პარალელურად კი სოციალური ქსელებით გავრცელდა განცხადება, სადაც თავდასხმა საკუთარ თავზე ამ დრომდე უცნობმა დაჯგუფებამ ფლანელის ჯარისკაცებმა აიღო. ვენესუელის ოპოზიცია კი საერთოდ ამტკიცებს, რომ თავდასხმა გამოგონილი იყო. ანალოგიური განცხადება გააკეთეს ვაშინგტონშიც. ტრამპის მრჩეველმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯონ ბოლტონმა ოპოზიციის დევნის ახალი ტალღაც კი არ გამორიცხა. ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ თავდასხმასთან არანაირი კავშირი არ აქვს. რამდენიმე საათის წინ მე ვესაუბრე ამერიკის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელს ვენესუელაში. ის მთელი ღამე მუშაობდა, რათა ვენესუელაში მყოფი ამერიკის მოქალაქეების უსაფრთხოება დაცული ყოფილიყო. რაც შეეხება მომხდარს, ეს შეიძლება იყოს წინასწარ გამიზნული ინსცენირება, რომელიც მადუროს მთავრობას ჭირდება. თავდასხმასთან კავშირს უარყოფს კოლუმბიის ლიდერი ხუან მანუელ სანტოსიც. დამოუკიდებელი ექსპერტების ნაწილი კი თვლიან, რომ მთავრობა ახალ მტრებს ეკონომიკური კრიზისიდან ყურადღების გადასატანად ეძებს. ქვეყანა მძიმე კრიზისშია, სახეზეა ჰიპერინფლაცია. მიუხედავად ამისა, მთავრობა საერთაშორისო სავალუტო ფონდის დახმარებაზეც კი უარს ამბობს. მთავრობა უნდა მიხვდეს, რომ დახმარების გარეშე ვერ გაუმკლავდება სიტუაციას. ვენესუელაში უკვე რამდენიმე წელია რთული ეკონომიკური მდგომარეობა, რის გამოც ათასობით მოქალაქემ ქვეყანა დატოვა. მათი ნაწილი კოლუმბიაში შეიფარეს. გაქცეულებს და დაპატიმრებულებს შორის არიან ოპოზიციის წევრებიც. დარჩენილები კი ამბობენ, რომ თუ მათ წინააღმდეგ დევნა დაიწყო, მაშინ ვენესუელაში განსხვავებული აზრი საერთოდ გაქრება. შვეიცარიაში ავიაკატასტროფას 20 ადამიანი ემსხვერპლა, დაღუპულია 17 ტურისტი და ეკიპაჟის 3 წევრი. ყველა მგზავრი შვეიცარიელი ტურისტი იყო. როგორც ადგილობრივ პოლიციაში განმარტავენ, საქმე ეხება მეორე მსოფლიო ომის დროინდელ თვითმფრინავს, რომელიც შვეიცარიის სამხედრო ავიაციის მეგობართა საზოგადოებას ეკუთვნის. გამოძიების ცნობით, საფრენი აპარატი ზღვის დონიდან 2540 მეტრის სიმაღლეზე მთიან რეგიონში ჩავარდა. წინასწარი ცნობით ის ერთ-ერთ მთას შეეჯახა. ავიაკატასტროფის ზუსტი მიზეზების დასადგენად მუშაობა გრძელდება. და დავუბრუნდეთ ისევ საქართველოს, ჯერ ისევ სტაბილურად მძიმეა ცენტრალურ ავტომაგისტრალზე ავარიის დროს დაშავებული 3 პაციენტის მდგომარეობა. ისინი ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. რაც შეეხება იაშვილის კლინიკაში მოთავსებულ 2 არასრულწლოვანს, ორივე მოზარდი საავადმყოფოდან უკვე გაწერეს. ისინი მკურნალობას სახლში განაგრძობენ. შეგახსენებთ, რომ გუშინ ავარიის შედეგად სამედიცინო დაწესებულებებში 13 ადამიანის გადაყვანა გახდა საჭირო. მათ შორის 6 არასრულწლოვანი და 7 მოზრდილი იყო. გუშინდელ ავარიას სოფელ ფერმასთან 26 წლის მამაკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა.
ერთი გაეწერა კლინიკიდან, 7 რჩება ქირურგიულ განყოფილებაში მეთვალყურეობის ქვეშ, უტარდებათ მკურნალობა, სტაბილურია მათი მდგომარეობა, 2 პაციენტი მკურნალობას განაგრძობს კრიტიკული медиცინის დეპარტამენტში, მარტო თუნთქვაზეა. 2 არასრულწლოვანი თვითდინებით იქნა შესული იაშულის სახელობის კლინიკაში, რომელთაგანაც ერთ-ერთი წლოვანი გუშინ ღამე გაეწერა და ასევე მეორე პაციენტის დღის განმავლობაში დღის ბოლომდე გაეწერება, რაც შეეხება ცხეთაში მოთავსებულ პაციენტებს, მათ შორის 4 მოზრდილს ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია. ამჟამად მდგომარეობით 3 მათგანი იმყოფება რეანიმაციაში, მათ სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. სოციალური ქსელი დაგეგმილი თაღლითური სქემა გაშიფრა და დანაშაულებრივი ჯგუფი დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. თბილისში, ქუთაისსა და ზესტაფონში მოსამართლის განჩინების საფუძველზე სამართალდამცველებმა ჯგუფის 4 წევრი აიყვანეს. გამოძიების ინფორმაციით დაკავებული ცოლ-ქმარი და მათი თანამზრახველები Facebook-ის ყალბი პროფილების გამოყენებით თაღლითურად დაეუფლნენ ამავე სოციალური ქსელის მომხმარებლის კუთვნილ თანხებს. დაზარალებულია 6 მოქალაქე, მითვისებულმა თანხამ კი 1000 ლარზე მეტი შეადგინა. ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე ვადის თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ჰეროინი ამოიღო სასაზღვრო პოლიციამ საქართველოს აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვართან სასაზღვრო სექტორ ვახტანგისის დასაცავ მონაკვეთზე 1990 წელს დაბადებული საქართველოს მოქალაქე წარსულში მრავალჯერ ნასამართლები და ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ მყოფი პირი დააკავეს. მას საზღვრის უკანონო გადაკვეთას და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო შემოტანას ედავებიან. დანაშაული 15-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მიმდინარეობს გამოძიება. მუხიანის სარაგბო კომპლექსში ახალ გარემონტებულ შენობაში ჭერი ჩამოინგრა ინციდენტის დროს ოთახში საფეხბურთო კლუბში შევარდენი 1906-ის წევრები იმყოფებოდნენ. კლუბის დამფუძნებლის განცხადებით ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა, თუმცა შესაძლოა ფაქტს მძიმე შედეგები მოჰყოლოდა. კლუბს შენობა იჯარით აქვს აღებული, მომხდარის დეტალები და გამომწვევი მიზეზები ჯერჯერობით უცნობია. საბედნიეროდ იმ მომენტში ოთახში არ იმყოფებოდი, თუმცა იმყოფებოდა საფეხბურთო კლუბში შევარდენი 1906 თლიანი სამწვრთნო შტაბით, რა დროსაც მოხდა ეს ცუდი ფაქტი, ჩამოინგრა ჭერი, საბედნიეროდ არავინ არ დაშავებულა, თუმცა შეიძლებოდა ძალიან მძიმე შედეგები მოყოლოდა ამ ყველაფერს. მესტისა და ზემო სვანეთის ეპარქიაში სოფელ წვრიმში ვერის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი აკურთხეს. მიტროპოლიტმა მეუფე იობმა განაცხადა, რომ ეს არის დღესასწაული, რასაც მთელი საქართველო ზეიმობს. ტაძრის კურთხევას ადგილობრივი მოსახლეობა მიწვეული სტუმრები და საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის 8 ეპისკოპოსი ესწრებოდა. ეკლესიის მშენებლობა ასე აღიქვება აქ, რომ წვენასთან ერთად სოფელიც გვირდება და ჩვენ სვანეთში უკან გვიბრუნდება ადამიანები. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველა ადამიანს, ვინც ამაში ჩართულები არიან და ამ უზარმაზარ საქმეს აკეთებენ ქვეყნისათვის. მადლობა უფალს ძვირფასი შესანიშნავი ტაძარია თქვენ ხედავთ და დღეს მთელი ეპარქია ზეიმობს, მთელი საქართველო ზეიმობს ამ ტაძრის კურთხევას და შევთხოვთ ყველა წმინდა ღვთისმშობელ დედას, რომ მისი მეუხებით და მისი ფარულობით გაამთლიანოს სრულიად საქართველო. ერგნეთში ომის მუზეუმმა დინა ოგანოვას და სალომე ბენიძის ფოტოწიგნის პრეზენტაციას უმასპინძლა. გამოცემა 2008 წლის ომზე გვიყვება. მისი მთავარი გმირები ქალები არიან, რომლებსაც განსხვავებული წარსული, ასაკი, პროფესია და გამოცდილება აქვთ. ქალები, რომელთა ცხოვრებაც ომმა სამუდამოდ შეცვალა. ისინი იბრძოდნენ და ომის დღეებშიც არ დაუტოვებიათ ცეცხლის ალში გახვეული სოფლები. ტრაგედიის მიუხედავად კი მათ ცხოვრების თავიდან დაწყება შეძლეს. წიგნში 60-მდე ქალის ისტორია შესული. გამოცემის პრეზენტაცია თბილისში, გორში, ტყვიავში, ბათუმსა და ქუთაისშიც იგეგმება. შემოვაკვე
ჩვენს კეთილდღეობას 7-ში გამოვაცილეთ ხელ. თითქმის 2 წელი ვიმუშავეთ პროექტზე. წიგნში არის შესული 60-მდე ქალის ისტორია, რომლებმაც თავისი თვალით ნახეს აგვისტოს ომის მთელი საშინელება, რომელთაც დაკარგეს ყველაზე ახლობელი ადამიანები ამ ომის შედეგად. მე არ ვარ ფოტოჟურნალისტი და არც ომის ფოტოგრაფი, მაგრამ ერთადერთი ომი, რომელიც გადასაღებად საოცრებად წავიდა, ეს იქნება და ის ომი, რომელიც ჩემს ქვეყანაში შესაბამისად ყოველთვის, ყოველი მომენტი იყო, რომ სულ ვფიქრობდი, რომ რა უნდა გამეკეთებინა, ჩემი სათქმელი როგორ უნდა მეთქვა ამ ომზე, იმიტომ რომ ახლა რაც 10 წელი გადის, ვუყურებ, რომ სულ უფრო და უფრო ნაკლებს ლაპარაკობენ ამ ომზე. საჭადრაკო ოლიმპიადის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯილდოს ნონას თასის საქართველოში მოგზაურობა გრძელდება. მსოფლიოს 5 გზის ჩემპიონის და ოლიმპიადის კეთილი ნების ელჩის ნონა გაფრინდაშვილის სახელობის გარდამავალმა თასმა ქუთაისში ერთი დღით დაიდობინა. ღონისძიებები ქალაქის მთავარ ბულვარში გაემართა, მოეწყო საჭადრაკო ვიქტორინა და სხვადასხვა ბლიც თამაშები. თასი უკვე იყო თბილისში, თელავში, რუსთავში და გორში. ნონა გაფრინდაშვილის გარდამავალ თასს მიმდინარე წლის 5 ოქტომბერს ბათუმის საჭადრაკო ოლიმპიადაზე მამაკაცთა და ქალთა გუნდებში საუკეთესო შედეგის მქონე ქვეყანა მოიპოვებს. თუმცა მანამდე მსოფლიოს 5 გზის ჩემპიონის თასი საქართველოს ყველა რეგიონს მოივლის. წელს ბათუმში იმართება მსოფლიოს საჭადრაკო ოლიმპიადა. ეს არის ყველაზე დიდი საჭადრაკო ზეიმი, ყველაზე დიდი საჭადრაკო ფორუმი, სადაც ერთდროულად თითქმის 3000 მოჭადრაკე თამაში. ჩამოტანილი გვაქვს ნონას თასი. ეს არის თასი, რომელიც დაწესდა ოლიმპიადაზე საუკეთესო ვაჟი და ქალი ნაკრებების გამარჯვებული ნაკრებებისთვის. მოამბე 9 საათზე ამი დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. ნეფელი მე მგონია არის პიესა, რომლის დადგმა იდეალურად რო დადგა არ გამოდის. ეს ესეთი უკიდეგანო რაღაცა, რომ ყველაფერს ვერ მოერევი. ამიტომ ხდება რეჟისორებს შემცირება, გადაყრა